რატომ არის ბევრად ეფექტური და სწორი გამოჯანმრთელების დაწყება დეტოქს კლინიკაში და არა სახლში? პირველი, მეგობრებო, ეს არის, რომ რისკები დაყვანილი გაქვს მინიმალურზე, ანუ ნულზე, ის რომ დეტოქს კლინიკაში შენ არ იქნები ლომკაში, აბსტინენციას იგივე ლომკას გადაგაგდებინებენ უმტკივნეულოდ, ასევე ნულზე არის რისკები დაყვანილი ის, რომ ლომკის გამო რაღაც გაიქცევი და ნარკოტიკს მოიხმარ. მეორე ეს არის, რომ ნარკოტიკზე თავის დანებება რაღაც არ არის, მხოლოდ ავანებე ნარკოტიკს თავი და კარგად ვარ, აუცილებელი და მნიშვნელოვანი პროცესია, მეგობრებო. შეიმოწმოთ შინაგანი ორგანოები, ჩაიტაროთ სისხლის საერთო ანალიზი, შეიმოწმოთ ღვიძლი რა მდგომარეობაში გაქვთ, შეიმოწმოთ გულსიზარხვთა სისტემა, რასაც უზრუნველყოფს დეტოქს კლინიკა მთლიანად. ასევე გადიხართ ყველაზე რთულ ნაბიჯებს საწყის ეტაპზე ფსიქოთერაპევტთან ერთად, ასევე ყოველ დღე გეხმარებათ მოტივაციის მოძებნაში და სირთულეების გავლაში დამოკიდებულების კონსულტანტები, მაგალითად მეც და ყოველ დღე გეხმარებათ სხვადასხვა ადამიანი, ვისაც გამოცდილი აქვს ეს გზა. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ დეტოქს კლინიკაში ეგრე არის, სხვაგან ვერ გეტყვით როგორ არის. და მესამე, მეგობრებო, რაც მნიშვნელოვანია, როდესაც ამთავრებ იმ პროცესს, იმ კურსს, რაც არის, რასაც მოიცავს დეტოქს კლინიკა, მნიშვნელოვანია შემდეგ მედიკამენტოზური მკურნალობის გაგრძელება, იმიტომ რომ ნარკოტიკმა ძალიან ბევრი ზიანი მოგაყენა, სასმელმა ძალიან ბევრი ზიანი მოგაყენა, ამიტომ იმ კურსის, მედიკამენტოზური კურსის შედგენა აუცილებელია პროფესიონალურ ნარკოლოგთან ერთად, რაც არის ტვინის კვებავი, ღვიძლის კვებავი, საძილე პრეპარატები, დამამშვიდებლები, პლუს ეს პრეპარატები სხვა დოზით იწყებ, შემდეგ სხვა დოზაზე უნდა დაუწიო, ჩახსნა. მოკლედ ამ პროცესსაც გადიხარ ნარკოლოგებთან ერთად. ამიტომ მეგობრებო, ის რომ ძვირია ფულ რაღაცა თანხა გადასახდელი და ზოგადად მესმის ყველაფერი, მაგრამ თუ შევაფასებთ რა ღირს ჩვენი სიცოცხლე, რა ღირს ჩვენი ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა, ჩემი აზრით შეუფასებელია. და ის რომ სახლში დავჯდები და ჩემით გადავაგდებ და ლირიკა გადაგაგდებინებს ძმა და რაღაც მეტადონს იყიდე ქუჩაში და პლუს კიდე სლოტებს წააგებ ზევიდან 3000 ლარს არ მუშაობს და საბოლოო ჯამში ხვდები რომ ბევრად დაზიანებული ხარ სახლში, საბოლოო ჯამში ხვდები რომ შენმა თვითმოტყუებამ არ იმუშავა და პლუს ორმაგი თანხას დაგიჯდა და ათმაგი კიდე ნერვების ფასად დაუჯდა ოჯახს შენი გამოფხიზლება. მე გისურვებთ მეგობრებო ყველას მშვიდ და პოზიტიურ დღეს. მადლობა.